ისა და საქართველოს ეროვნული ჰიმნები, საქართველოს ჰიმნი ტრადიციულად ცოცხალი შესრულებით ქართველ მორაგბეებთან ერთად მღეროდა პირმშვენიერი სოფო ნიჟარაძე. ახლა კი გუნდების შემადგენლობა. მასპინძელი დღევანდელი მატჩისა საქართველოს ეროვნული ნაკრები. ბორჯომოსნები მოედანზე დღეს ასეთი შემადგენლობით არიან: მე-15 ნომრით მალხაზ ურჯუკაშვილი, საფრანგეთის კლუბი ფიჟაკი; მე-14 ნომრით ირაკლი მაჩხანელი, სენტეტიენი; მე-17 ნომრით დავით კაჭარავა, ნიცა; მე-12 ნომრით თედო ზიბზიბაძე, პერიგო; მე-11 ნომრით სანდრო თოდუა, ლელო, თბილისი. ნახევარდაცვაში მე-9 ნომრით გუნდის თავი ირაკლი აბუსერეზე, კლუბი ოსერი; მე-10 ნომრით მერაბ კვირიკაშვილი, ფიჟაკი. დაიწყო დღევანდელი შეხვედრა. თავდასხმის პირველი ხაზი: დავით ხინჩაკიშვილი, ბრივი; მეორე ნომრით ირაკლი ნატრიაშვილი, ფარული; სამი, დავით ზირაქაშვილი, კლერმონი; მეოთხე ნომრით ლევან დატუნაშვილი, ორიაკი; მეხუთე ნომრით ილია ზედგენიძე, კარკერენი; მეექვსე ნომრით გია ლაბაძე, მარსელი; მეშვიდე ნომრით გიორგი ჩხაიძე, მონპელიე; მერვე ნომრით ბესო უდესიანი, სენტეტიანი. გუნდის მთავარი მწვრთნელი ავსტრალიელი სპეციალისტი ტიმ ლეინი, მწვრთნელის ასისტენტი ილია მაისურაძე, ფიზმომზადების მწვრთნელი ჯონი ნამუ, ახალი ზელანდია მენეჯერი ვასილ აბაშიძე. წითელი ფორმით მოთამაშე რუსეთის ნაკრები: მე-15 ნომრით იგორ კლუჩნიკოვი, მე-14 ნომრით ანდრეი კუზინი, 13 მიხაილ ბაბაევი, 12 სერგეი ტრიშინი, 11 ვასილ არტემიევი, მე-10 ნომრით იური კუშნიროვი, რომელიც ახლა ჯარიმის დასარტყმელად ემზადება; მე-9 ნომრით ალექსანდრ იანიუსკინი; პირველი ნომრით ალექსანდრ ხროკინი; ორი გუნდის თავი ვლადიმერ კორშნოვი; 3 ევგენი პრონენკო; 4 ალექსანდრ ვოიტოვი; 5 არტიომ ფათახოვი; 6 ვიქტორ გრესევი; 7 ალექსეი პანასენოკი; 8 ანდრეი კემინოვი; გუნდის მთავარი მწვრთნელი ნიკოლაი ნერუში. პირველი ჯარიმა დღევანდელ შეხვედრაში მატჩის დაწყებიდან გავიდა სულ 3-ოდე წუთი. ჯარიმის დარტყმის უფლება ჩვენმა სტუმრებმა მოიპოვეს. გუნდთან იური უშნარიოვია. პირველი დარტყმული სტუმრებისა 10 დამიზანს, უფრო სწორად კარამდეც კი ვერ მიაღწია ბურთმა. ანგარიში 0-0-ია. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ დღევანდელ შეხვედრას ემსახურებიან ფრანგი მსაჯები, რეფერი ჟერომ გარსეზი, თანამსაჯები პატრიკ პეშონბერი, ჟერომ ლამირანი, მეოთხე დამხმარე უჩან არიმანიძე საქართველო და მატჩის კომისარი მიშელ არპაიანჟი საფრანგეთი. მოედნის ცენტრი, გუნდით ჩვენი სტუმრები ვლადიმერ კორშნოვი, მათი კაპიტანი ფლოუდაბურცი. იანიუშკინმა გამოიტანა აქეთ მარცხენან ცდილობენ ოპერატესობის მოპოვებას ვასილ არტემიევი გუნდით, მაგრამ აუტ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შეწყვილებული რეპორტაჟია როგორც ტელევიზიით, ასევე ქართული რადიოთი მიმდინარეობს ეს რეპორტაჟი ტრაპზონიდან, საქართველოს ქართული რადიო FM 102.4. მატჩის დაწყებიდან გასულია 2:45 და ეხლა მარჯვნიდან ჩვენები აგდებენ დერეფანში ბურთს. ირაკლი ნატრიაშვილი რუსთავში აღზდილი კვაჭი, ნახოთ, არასრული დერეფნებია, ხუთი კაცი უყენია ჩვენებს, ადგილები გაცვალეს. შემდეგ ლაბაძე საუკეს, ლაბაძე მოიგო აწია კვირიკაშვილ აბრაგალი, ბურთი ეცემა 40 მეტრიან შტრიხზე, რუსებმა აიღეს ის ბურთი. ნახოთ ვის დარჩება მიწაზე ჭიდილში. გამოიტანს იანუშკინს, გამოაქვს იქით კუშნაროვისთვის, გვაქვს კუშნაროვი კიდებს იქით მარცხნივ ჩვენ 22-ში, ჩვენი უკანა სამი ბეკი არიან ურჯუკაშვილი, თოდუა და მაჩხანელი. მაჩხანელი თამაშობს მარცხნივ და არ ყავს ბურთს, გადააქვს მეტოქის ნახევარზე. მოედანი ოდნავ მოკლეა ტრადიციულზე, გადავიდა კიდეზე ბურთი, რუსებმა ჩქარა შემოაგდეს და თავის 22-ში არიან. დაგვირტყეს ისევ ზურგში, ალბათ ბევრი იქნება ასეთი დარტყმა დღეს, რადგანაც ჯერ ერთი ცოტა ნევროზული სიტუაცია და მეორეც მოედანია მოკლე და ამდენად ამ დარტყმას მეტი ფასი დაედევა. ბოლო კვირიკაშვილმა დარტყა, გადაიტანა კიდეზე და 3:50-ა გასული, 0-0 ჯერჯერობით. საქართველოს რაგბის კავშირის გენერალური სპონსორია შეპესე კვარცეთი, სპონსორი ლუც სახარში ნატახტარი, კავშირის პარტნიორები კავკასუს ონლაინი და ტოიოტა ცენტრი თბილისი. ქართველი მორაგბეები დაზღვეულნი არიან არქიმედეს გლობალ ჯორჯიაში. ტრანსლაციას კი წარმოგიდგეთ ნატახტარი კასრი.
ორიგი დერეფანი ამჯერად რუსებმა უნდა აგდონ კორშუნოვი, მათი კაპიტანი ვევეა შუკერი აგდებს დერეფანში, მათაც ხუთი კაცი უყენიათ, მათაც გაჩვალეს ადგილები. ოიგე, უნდა ჩამოუშნეს კიალაბაძემ, ჩამოუშნა მეტოქეს ახალა პირველი დერეფანი 45 მეტრი შება ლელონდე. მოლი დადგა და დაიშალა ჯეჟეროვი, თვლად კარგად ვერ არის დაყენებული. ნახოთ აი თუ დააწყობენ ბიჭები. მიაწვნენ. დაიძრა მოლი, დაიძრა მეტოქის ლელოსაკენ, მაგრამ ჯერ ძალზე ბევრია გასავლელი. აი ხლა მეორე დააწყვეს. ირაკლი ნატრიაშვილია ბურთით. გამოიტანეს კვირიკაშვილი იქით მარცხინა ამითარდა ახლა. შეტევა. კაჭარავა უტევდა კაჭარავას გარღვევა. დავით კაჭარავასი თედო ზიბზიმაძე მიყვებოდა, გააჩერეს 21-ზე ნაკლები რჩება ლელონდე, მარცხენა აუტის ხასთან არის თამაში. გამოიტანეს აქეთ. შემდეგი კვირიკაშვილი. ეგ მერაბ კვირიკაშვილია დღეს 10 ნომერი, აქამდე 15-ა თამაშობდა, მაგრამ გიალაბაძე 25 მეტრი ლელონდე გასავლელი. გიალაბაძის ერთი მიზალება იყო მოკრეფთაზე ატევინებს აბუშებზე. ნახოთ რა იქნება. ახა უშუკაშვილი შეერთვა იერიში, 20 მეტრი დარჩა, 4 ფაზა, 5-25 მატჩის დაწყებიდან. ჩაიზის დარტყმა, შემდეგი 20-ზე ნაკლები უკვე გამოიტანეს. კვირიკაშვილი უტევ, არ კვირიკაშვილი ბურთან არ არის ახლა. ცირს არის ბურთი, 5:40-ა გასული, ისევ 0-0, ოღონდ 15 მეტრია, ატაცება და კიდევ 10 მეტრი გარჩევა ლელონდე. ნახოთ, ჩაიზეთ, შიგობს ქირაგიშვილი. არის ქირაგიშვილის მიზარება. 5 მეტრზე ნაკლებია ლელონდე. მეექვსე წუთი თავდება ჯერჯერობით, ბურჩვენ ვაკონტ. არა თერნოვერი მოხდა. ქირაგიშვილის მიზა 6-ი თუ 7-ი ფაზა იყო, რუსებს აქვს ბურთი, მიწაზე თუ მოიგერიებენ, ნახედა. ნახოთ, მათ კარიზელებთან არის თამაში და ღრმად ლელოდან არტყავენ წინ. კრუჩნიკოვმა და არტყა. აუტი ჩვენ სწრაფად უნდა შემოვაგდოთ, მაგრამ არა, უკვე კლასიკური აუტი გათამაშდება. ალბათ დააკვირდით, რომ დღეს ერთგვარი გადაადგილებებია საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში. ტიმ ლეინმა მეათე ნომრად მერაბ კვირიკაშვილი დააყენა ნახევარდაცვაში, მისი ადგილი დაცვაში, ნახევარდაცვაში დაცვაში მისი ადგილი მარხაზ ურჯუკაშვილმა დაიკავა. მარხაზ ურჯუკაშვილი გამოცდილი მორაგბეა, ამ პოზიციაზე ძალიან ხშირად უთამაშია, თუნდაც გავიხსენოთ 2007 წლის მსოფლიო თასის გათამაშება საფრანგეთში. დღეს ტრამვის გამო გვაკლია მამუკა გორგოძე, საქართველოს ბოლო 2 წლის საუკეთესო მორაგბე. იგი წელს ვერანაირად ვერ დაეხმარა საქართველოს ნაკრებს და დასანანია, სხვა ყველა დანარჩენი მწყობრია. 3 დღის წინ ტრაპიზონში ვარჯიშზე ტრამვა მიიღო ფიძინა სამხარაძე. ეს არის და ეს. აკი ლაბაძე მოიგო ისო მესამე დერეფანი და 25 მეტრია გასავლელი ლელონდე. ჩაიძე ფრონტის შუაში კარის პირდაპირ შვებიც ეხმარებიან. ბურთი ჩაიდო მიწაზე. ნახოთ მარჯვნის გამოაქვს აბუსერიძეს. ნატრიაშვილი ხაში იდგა. გარღვია სანახევროთ. ისევ 20 მეტრი, ისევ ჩვენია ბურთი. კვირიკაშვილი არტყავს არეკნით და არის. დაიჩნა ლელონდოს ეფოდრაში ანგარიში 3-0 წინ საქართველოს ნაკრებია. ია ხანგარიში გაიცნა მაჩის დაწყებიდან გასული არის 7:05, 3:0 მერაბ კვირიკაშვილის არეკნი, მერაბი ჩვენი 10 ნომერი. რუსებთან მაჩებში მას აქამდე მაინდამაინც თავი არ გამოუჩერია, ორი გარდასახვა ჰქონდა სულ გატანილი. მაგრამ დღეს აი 10 ნომერია და სადა მეტი და არეკნი და გაიტანა. 3:08 წუთის მერე რუსებმა განაახლეს თამაში ცენტრიდან. ეახა ადგილობრივმა ინფორმატორმა ამცნო სტადიონზე შეკრებილ გულშემატკივრებს, სტადიონზე რომელიც 6200 მაყურებელს იტევს, ნემსიც კი არ ჩავარდება პირთანდეა სტადიონის სავსე. საქართველოს ამერიმერი დღეს ტრაპზონში აქ ჩააბათ ფათიქსტაძეა შეკრებილი. აქ არიან ყველანი, ვისაც უყვარს ქართული რაგბი, ვინ შეძლოდა მოახერხა ჩამოსვლა და აი ერთცულოვანი მხარ დაჭერა, თვითონ თამაშსაც უკვე იმ 7 წუთის განმავლობაში ეტყობა. თუ რაოდენ მაღალი ტემპი დაიწყეთ თამაში, ანგარიში მიყვავს 3:0-ა ჩვენ სასარგებლოდ და ჩვენ სასარგებლოდ ინიშნება შემკინებაში თავისუფალი მსაჯი ჟერომ გარსეზი, რუსებს აჯარიმებს ადრე ჩასულის ადამიანის მიწოლისათვის. მანამდე ჩვენ კიკოფიდან ბურთი დაგვივარდა და ამიტომ იყო რუსების შემკინება ჩვენს 22-ში. და კიდე თავისუფალი, ამიტომ პირდაპირ მეკო უმიზნებს კიდეს, მაგრამ ბურთი ჩვენი არ იქნება თუ კიდეზე გადავა. გადავიდა მაინც რუსები აგდებენ დერეფანში, აქამდე 3 დერეფანი იყო და 3-ვე ჯერ დიალაბაზე მოხსნა ბურთი, 2 ჩვენი და 1 მათი. აკე აი წინა მომენტს ხედავთ ახლა ტელემაყურებლები, რადიო მსმენელები სამწუხაროდ
ვერ ხედავენ ჩხაიძის მიზალება, შემდეგ იქნება ნატრიაშვილის მისამართი პასი და მერე მეკო კვირიკაშვილი დაარტყავს არექს. გამეორებით. 9.5 წუთი. რუსებმა მოიგეს აუტი, თვითონ მოუახლოვდნენ მოედნის ცენტრს, ისინი იწყებენ აქეთ მარცხინა ფრთანაპირების შეტევას კუშნარიოვი ბურთით, ფეხით გაგზავნა წინ, იქ მალხაზ ურჯუკაშვილია. ურჯუკაშვილი დაეწია ჩემსავე ჩათვლის მოედანზე ბურთს, დაეუფლა მას, დადო და ყველაფერი დამთავრდა იმით, რომ 22 მეტრის ხაზიდან საქართველოს ნაკრები განაახლებს შეხვედრას, რომლის დაწყებიდან უკვე 10 წუთია გასული და ანგარიშია 3-0 წინ საქართველოს ნაკრებია. ახლა ტაქტიკური შლა იყო რუსებისა, მათ რაღაც სხვა მიზანი ჰქონდათ, რა თქმა უნდა, რომ ის ბეკი შეყოლოდა და მას აეღო, მაგრამ იმდანაც შორს დაატყა, რომ მაკომ თავის არ აიღო, მაკომ თავიდანვე თავისველოში შეუშვა და მერე იქ დამიწა 22 და განვაახლეთ თამაში. მე-11 წუთი დაიჭყო და 3-0 საქართველოს სასარგებლოდ მეკო კვირიკაშვილის არეკნის მერე. რუსებს ცენტრის დონეზე აქვთ ბურთი მარჯვენა ფთაზე და თამაშობენ აიღე და მიეზალეთი. Janushkini, Mati Janushkini. Tsaromeri 10. Shemdeg Klushnikovich artes shetevashi mtsveli. Moednis tsentrshi jerjerobit ver gadatsda Rusatis nakrebi tavisave nakhvarze arian da sherkineba chven sasargeba. Isem sherkineba burti chven unda shevagdot. 50 metris nishulze zustad marjunidan 20 metria da shevagdeb sherkinebashi burts. ჩვენ პირველ ხაზში დღესგანან ხინჩაგიშვილი, ნატრიაშვილი და ზირაკაშვილი ცოტა სათუო იყო ზირაკაშვილის თამაში, რადგანაც გუშინ და ვარჯიშზე ტრავმა მიიღო, მაგრამ იმდენად მაღალი კლასის მოთამაშეა და რა თქმა უნდა იმდენად თავდადებული, რომ შეუძლებელია რომ ასეთ მატჩში არ ითამაშოს. ერთტაიმს ალბათ ნამდვილად გაძლევს, მერე კი რეზერვი ყავს და შეგვიძლია შევცვალოთ. იმედია დავითი სათქმელს იტყვის ამ 40 წუთში. შეიძლება მეტიც თამაშოს. კიდევ ერთი შეტევა ჩხაიძე ბურთით. შემდეგ გამოიტანა აბუსერიძემ და იქით მარცხენდან მოიპოვა კუპერატესობა. აჭარავას გარღვევა კიდე მეორე გარღვევა მოაწყო ამ მატჩში უკვე. და სამწუხაროდ 22 მეტრი რო შებოდა კონტაქტში ბოჭვაზე ფუთი გადაუარდა წინ. და აი პირველი გამოწევა ამ შეხვედრაში. ვერუნ კლავდებიან მიხეილ ბაბაევი და სერგეი ტრიშინი დავით კაჭარავას. ჩვენ დავჯარივით საბოლოოდ ამ გაწევ გამოწევის შედეგად და ჯარიმა რუსები ახლა თამაშოთათი დააწყნენ და ზუსტად 12 წუთია მატჩის დაწყებიდან გასული და კუშნაროვი ჯარიმას დაუმიზნებს კიდეს. რუსები დინჟაც მოდიან დერეფნისაკენ, დერეფანი კი იქნება მათნახევარზე ცენტრიდან 5 მეტრით აქეთ. ჩაბი ვიზიაგდემენ მოწალბათ მეორე ხაზელებზე, რა თქმა ალექსანდრ ვოიტოვი 4 და არზონ ფათახოვი 5. გრესევიც, ცემნოვიც 6 და 8. მოიგეს თავისი აუტი რუსებმა. ვოიტოვმა მოიგო. გრესევი იყო ბურთით. ავარტვით, ავარტვით, მაგრამ სასტვენი და ჯარიმა მას სასარგებლოდ ბოჭვაზე გვერდიდან შესვლისათვის. ბეშო უდესიანი დაჯარიმდა. რუსეთის ნაკრების თავარმოწმებმა ნიკოლაი ნერუშმა დღეს თავის გუნდში არ უხმო ლეგიონერებს საფრანგეთიდან. რუსეთის ნაკრების პრაქტიკულად ძირითადი ბირთვი არის ერთი კლუბი წარმოდგენილი, ეს გახლავთ იური გაგარინის სახელობის სამხედრო საჰაერო აკადემიის გუნდი, 2-2 მოთამაშე ძირითად შემადგენლობაში კრასნოიარსკის ენისეიდან. დაუმიზნა კუშნაროვმა ის ჯარიმა კიდეს, შეძლო კარში დარტყმა, მაგრამ ეხლა ეშორა 55 მეტრი იყო და რუსებს შესაძლებელი პლაცდარმი ეძლევათ. 13:30 პირველი ტაიმის მატჩის დაწყებიდან და აგერ მარჯვენა ფრთიდან 22 მეტრზე აგრებენ დერეფანში ბურთს კორშუნოვი. მე ვიაცუკერი. 7 ნომერზე აგდეს. შემდეგ პანასეკუს დაცვაშია ახლა მეტი ყურადღება საჭირო. ბაბაევის გარღვევა შემდეგ